მოპარული თამაშები და მოსყიდული, ეგ არ არის მოგება. შენ რა მოგვეხარ ნერვები არ მომიშალო, ამას უყურე ერთი. 2025-ში რაც ვერ მოასწარი და გინდა მოასწრო 2026-ში. რა არის ეგეთი? მინდა რომ ბარსელონაში წავიდე. ბარსელონაში, რატო? ძალიან მინდა ბარსელონის ზღვა ვნახო. მთლიანად ბარსელონა, ბარსელონის მთავარი მოედანი მინდა ვნახო და ფეხბურთის გუნდი. კი და ანუ ბარსას ფანი ხარ. კი. ერთი მინუსი ყველას აქვს, მეგობრებო, აი ვხედავთ რა ანგელოზივით ბავშვია და გემოვნება არა აქვს. დამიჯერე არა. რეალის მოპარული თამაშები და მოსყიდული ეგ არ არის მოგება. შენ რა მოგვეხარ ნერვები არ მომიშალო, ამას უყურე ერთი. მომეცი ჩიფსი აქა. ბარსელონა არის ღარიბი გუნდი და თავისი წვალებით იგებს. იცი რას გეტყვი მე შენ? მესის შეტენეს არა არ შეუტენიათ ტყუილი იქნება. დამანებე თავი ნერვები არ მაქვს შენი. ბავშვებო 2025-ში რაც ვერ მოასწარით და 26-ში გინდათ მოასწროთ, რა არის ეგეთი? ვერ მოვასწარი ბაკურიანში წასვლა. ბაკურიანში წასვლა. შენა? კარგად სწავლა. კარგად სწავლა ვერ მოასწარ. შემდეგში უფრო გავძლიერდებით. როგორ? შემდეგში უფრო კარგად ვისწავლი. აჰა, კარგი ბიჭი ხარ შენ. წავახალისოთ ინტელექტი დავუმატოთ ამ ბავშვს, სამი ჩიფსი დავუმატე ამას. შენ ბაკურიანში რო წახვალ, იქ იყიდე შენით, კარგი? მიაწექი ძმა, აი ყურე, რო ჩაუჯდები გალაკტიო ტაბიძის ლექსს და ნახრაშუნე ეს, ხო? რიქსი, აბა შენიც.